დარღვევების კედელი სალომე ზურაბიშვილი ახალი ინიციატივით გამოდის მან ამის შესახებ საკუთარი ფეისბუქის გვერდზე დაწერა. ხომ არ იქნებოდა კარგი რომ გაიხსნას ვებ-გვერდი სადაც საწყისისათვის დაიდება ყველა წინასაარჩევნო უკვე შემჩნეული დარღვევა დარბევა რასაც დავესწარით აქამდე დათარიღებული და თუ არსებობს ვიდეო ან აუდიო მასალით. ამ დღიდან უკვე ეს გვერდი შეივსება ყველა მიღებული მასალით და არამხოლოდ ოცნებიდან და ტელევიზიიდან მოგროვებული არამედ მოსახლეობის აქტიურობით მოპოვებული ანუ თავიანთი მობილური დაფიქსირებული კადრები და პირდაპირდადებული. ეს შექმნიდა უტყუარ სურათს ამ ხელისუფლების მრავალფეროვან დარღვევებისა და შემდეგ დამკვირვებლების ჟურნალისტებისა და მონიტორების მუშაობას დიდად წაადგენდა წერს საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი.